მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ იქნება თქვენი საქმე? ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. როგორ იქნება თქვენი საქმე? და შეიძლება დავიხმარო ჩვეულებრივი კლასიკური ტაროც, ეხლავე მოვიტან. აი ისიც. ესე იგი, როგორ იქნება თქვენი საქმე? Ну, ეს ძალიან ისეთი ზოგადი შეკითხვა. ეს ეხება როგორც პირად საკითხებს, ასევე კარიერას, ბიზნესს, ჯანმრთელობას, ყველაფერს. რაც თქვენ გაწუხებთ, აი ეხლა, რა პრობლემას გაწუხებთ თქვენ ეხლა? ანუ, როგორ იქნება თქვენი საქმე? აი, რომ გვეკითხებიან ხოლმე ეხლა, როგორ იქნება შენი საქმე? აი, როგორ იქნება თქვენი საქმე? აბა ნახოთ, რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს. მოდით ნახოთ ჯერ როგორ გხედავთ. როგორ გხედავთ ჯერ ნახოთ ოშო ძენ ტაროს გკითხოთ. როგორ გხედავთ თქვენ აი ეხლა? რატომ გაქვთ ეს პრობლემა, რომ როგორ იქნება თქვენი საქმე? აბა ნახოთ როგორ გხედავთ ოშო ძენ ტარო ეხლა თქვენ ამჯერად. აწმყოში. დაშით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. თქვენზე რეზონირდეს. როგორ გხედავთ, აბა ნახოთ. დუმარებას ამჯობინებთ და ფიქრობთ, როგორ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხიდან, როგორ გამოხვიდეთ, რაღაცა გზების ძიებაში ხართ. რაღაცა გზებს ეძებთ. მარტო ხართ, მარტო იბრძვით. თქვენ თავთან ხართ მარტო დარჩენილი. გაქვთ იმედი რაღაცის. და იცით რა არის, გაქვთ ენერგია და ბრძოლის უნარი. ეს უკვე კარგია და რწმენაც. თქვენი მომავლის რწმენა. მაგრამ აი ეს არის რომ მარტო ხართ, ხო გესმით? მაგრამ იცით რა არის, აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ გამოჩნდება სინათლე, ხო? აი ისე გამოჩნდება სინათლე, ისე გამოჩნდება გამოსავალი თქვენთვის. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ანუ თქვენი საქმე უფრო თავის კალაპოტში ჩადგება. მაგრამ აი ეს გადასვლა თქვენი ეხლანდელი, აი ამ მდგომარეობიდან, მშვიდობიან მდგომარეობაში გადასვლა იქნება მტკივნეული. იქნება რაღაცა სტრესი, იქნება ცოტა ნერვიულობა, იქნება რაღაცა მოულოდნელი. მოულოდნელი არა, ნუ თქვენ ელოდებით ამას, რაც უნდა მოხდეს. ქვეცნობიერად თქვენ ელოდებით და უკვე ეხლავე ჩანს აი ეს რაღაცა ჩანასახი, რაღაცა ნიშნები, რომ რაღაცა ისე ვერ უნდა იყოს, როგორც გინდათ, მაგალითად, როგორც იცურვებდით. მაგრამ რა არის, იცით, ეს არის ერთგვარი გამოცდილება, ეს არის ერთგვარი განსაცდელი, რომელიც დაასრულებს რაღაცა გაურკვევლობას, იცით, თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა გაურკვევლობას, რაღაცა კითხვის ნიშნებს, დაესმება საბოლოო წერტილი და გაირკვევა ეს ყველაფერი, რაც აქამდე თქვენ გიჭამდათ ნერვებს, ემოციებს და გულს. აბა ნახოთ, რა მოყვება აი ამ წმენდებს. რა მოყვება ამ წმენდებს? Ну, თქვენი სტრესული მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ჩანს, თქვენი გადაღლა. ესე იგი, როგორ იქნება თქვენი საქმე? თქვენ ეხლა ჩახართ საკმაოდ ისეთ გამოუვალ მდგომარეობაში, ფიქრიან სიტუაციაში და ნერვიულობა ჩანს და აი ამ ეს ნერვიულობა გიჭამთ ნერვებს, გულს, ენერგიას გიჭამთ, გესმით? ენერგიას ხარჯავთ და აი ეს არის ყველაზე საფიქრალი. აი ენერგიას, თქვენი გამოფიტულობა ჩანს, ნახეთ? გამოფიტულობა. ნახოთ ეხლა, ესე იგი, როგორ იქნება თქვენი საქმე? ეხლა ნახოთ ახლო მომავლის პროგნოზი. აბა შევხედოთ, ეს არის აწმყო. ეხლა მომავალი ნახოთ. მომავალი, ასეც ფიქრობდი, რომ ესეთი იქნება მომავალი.
ერთი ქალბატონი მეუბნება, რა არის რო სულ ბოლოდან იღებო. Ну, არ ვიცი, ესეთი ჩვევა მაქვს. მე ვჩეხავ, არეულია ძალიან კარგად დასტამ, მაგრამ აი ესეთი ჩვევა მაქვს რაღაცომ ხაც რომ შუიდან კი არ ვიღებ კარტს. აი რაღაც აი ბოლოდან თითქოს ესე მთხოვს. ესე მთხოვს, აი რაღაცნაირად. არც აქედან არ ვიღებ, არც შუიდან არ ვიღებ, აი ბოლოდან ვიღებ ხოლმე კარტს, არ ვიცი რატო. აი ნახეთ, მომავალში ჩანს შვიდობა. ჰარმონიზაცია, ჰარმონიზირება. თითქოს გიბრუნდებათ თქვენი პირვანდელი ენერგია, ივსებით ენერგიით. თქვენი დამშვიდება ჩანს. დამშვიდება ჩანს და თქვენი თანადგომა ჩანს. თქვენი თანადგომა სამყაროსთან და პირიქით სამყაროს თანადგომა თქვენთან. აი ნახეთ. თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ, აი რაღაცა საქმიდან. რაღაცა საქმიდან გამოდიხართ გამარჯვებული შემოკარკო. ანუ როგორ იქნება თქვენი საქმე, ხო? და პასუხი არის ასე. გამარჯვებული გამოდიხართ. ესეც ენერგია. პირველ წყარო. რაც თავიდან მოუწია სამყაროს თქვენთვის, აი ეს ენერგია ხდება ამისი აღდგენა. ადრე თუ ჩანდა გამოფიტულობა აზმყოში, ნახეთ, როგორ გამოფიტულობა ჩანს ენერგიისგან დაცლა და თქვენ წარმოიდგინეთ აზმყოში კოშკიც გამოჩნდა. იმდომ გითხარით მე, რომ პიმნეული გადასვლა იქნება მეთქი აზმყოდან მომავალში. რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა მტკივნეული, მაგრამ ღირს. ღირს ამ ტკივილის შეგრძნება, ამ სულიერი ტკივილის განცდა ღირს ნამდვილად, იმდენად მშვიდობიანი და იმდენად კარგი მომავალი გელოდებათ თქვენ. თქვენი ტოტალურობა ჩანს, რაღაცა თქვენი ძალის ხმევა, იმდენად დიდი ენერგია წამოვა, იმდენად დიდი წმენდები წავა თქვენს ბიოველის დონეზე და ბიოველი რომ იწმინდება, ფიზიკური სხეულიც იწმინდება, სული და სხეული იწმინდება ბიოველთან ერთად. ნახეთ, როგორი მოზღვაებული ენერგეტიკა ჩანს. თქვენი დასახული მიზნები. ყველაფერს ვცდილობთ, რომ მიაღწიოთ თქვენ უფრო მეტად და უფრო მეტად მოდის აი ეს წარმატება, სიმშვიდე, სული სიმშვიდე, ჰარმონიზაცია. აბა, ჩეხო კიდე და კიდევ დავსვათ შეკითხვა. რაში მდგომარეობს თქვენი პრობლემა? აი ეხლა აწმყოში, აბა ვნახოთ, იმიტომ რომ აქ პრობლემა ჩანს აწმყოში. რაში მდგომარეობს ეს თქვენი ფიქრიანი, აი რაღაცა სიტუაცია, რაც გართმევთ ენერგია სერიოზულად? რაში მდგომარეობს? აი ავჩეხე და დასტა ძალიან კარგად. ავჩეხე დასტა ძალიან კარგად და მივდივარ ისევ. აი რა ვქნა ესეთი ჩვევა მაქვს, ბოლოდან ვიღებ და რა ვქნა. ესე იგი, ხო, რაში მდგომარეობს თქვენი აი ეს ფიქრიანი მდგომარეობა? რას უკავშირდება? აი ნახეთ, რას უკავშირდება. აქ უკავშირდება თქვენი ფიქრიანი მდგომარეობა თქვენს საზეყვარულო სიტუაციას, თქვენს პირად ურთიერთობას, რომელიც არის საკმაოდ დაძაბული, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი ლტოლვა ქონდათ თქვენ ერთმანეთის მიმართ. ეს იყო სერიოზულად ძლიერი გრძნობა, სერიოზული ურთიერთობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ტკივილიანი სიყვარული. სულის ტკივილამდე, სულის ტკივილამდე მისული სიყვარული. აბა ვნახოთ ახლა, მე რო ვამბობ იყო და ახლა არ არის, აბა ვნახოთ როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ახლა ტარო. ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? თითქოს აქ თქვენი რაღაც გამარჯვება ჩანს, იცით, აი ამ ურთიერთობაში. თითქოს თქვენ ამბობთ რაღაც თავარ, წამყვან სიტყვას, რომ მე ვარ აქ. და თითქოს იცით როგორია, რომელი რაღაც არის აქ ენერგო ვამპირი, იმიტომ რომ აქ არის შვიდივე ენერგეტიკული არხი ჩართული, შვიდივე ენერგია ძალიან დიდი დოზებით, დაგითხრათ, ძალიან დიდი დოზებით, განსაკუთრებით ცეცხლის და წყლის ენერგიები. ეს ორი ურთიერთგამომრიცხავი ელემენტი, ცეცხლი და წყალი. ცეცხლი აშრობს წყალს, წყალი აქრობს ცეცხლს.
ხომ წარმოგიდგენიათ, როგორი ურთიერთობა იქნება ორი ადამიანის, რომელებიც აი ერთმანეთის ენერგიას ხაპავენ სხვადასხვანაირად. რას მოგიტანთ თქვენ ეს ურთიერთობა? ვნახოთ. ოთხიანი. იყო პერიოდი, როცა ჰარმონიზირება იყო თქვენს შორის. ძალიან დიდი ჰარმონიული ურთიერთობა. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. სამიანი. ყველაფერი მიდის იქით, რომ ეს ურთიერთობა თქვენ მოგცემთ გამოცდილებას და ჩანხართ ცალკე ამ გამოცდილებასთან ერთად. ანუ ესე იგი, მე აქედან იმის დასკვნა შემიძლია გავაკეთო, რომ ეს ურთიერთობა ბოლომდე არ მოყვებათ თქვენ. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას როგორ ხედავს მომავალში? თქვენს მომავალში როგორ ხედავს? ამ არა. არა. ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა. თქვენც იცით ეს, თქვენ კარგად აცნობიერებთ ამას, რომ ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა. თქვენი ფიქრები წარსულში და რას ფიქრობთ, იცით? რა იქნებოდა, რომ ერთად ყოფილიყავით? რა იქნებოდა, რომ არ გვეჩხუბა? რა იქნებოდა, რომ ერთმანეთისთვის გაგვეგო? რა იქნებოდა, რომ არ წასულიყო ჩემგან? რა იქნებოდა, რომ სხვა არ გამოჩენილიყო მის ცხოვრებაში? და აი ესეთი შეკითხვები გავთ გესმით თქვენს თავთან. მაგრამ მოხდა. ეს არის, ნუ, არასაკმარისი სიყვარულის ბრალი. ანდა პირიქით, გადაჭარბებული სიყვარულის ბრალი. მეთქვენ ერთმანეთი გადაწვით. ესეც არ არის გამორიცხული. თქვენ გადაიწვით ამ დიდი სიყვარულის გამო. და სიყვარული თვითონ არის ძალიან დიდი, ძალიან მძლავრი ენერგია. ამ ენერგიას შეუძლია ადამიანი დაანგრიოს ენერგეტიკულად, მუშალოს. ზოგიერთებს ალბათ გამოგიცდიათ, როგორი დეპრესია იცის სიყვარულმა, როგორი ფიქრი იცის სიყვარულმა, როგორი ნევროზი იცის სიყვარულმა. ზოგს თავიც კი მოუწამლავს, რა ვიცი, ამ სიყვარულის გამო, რომ აი დაუშვათ პარტნიორი წასულა მისგან და თავის მოკვლა გადაუწყვეტიათ. რამდენიც გინდათ, იმდენი ყოფილა შემთხვევა, ხო? ცნობილი შექსპირის რომეო და ჯულიეტა გაიხსენეთ და კიდე მრავალი და მრავალი. მოკლედ, აი ესეთი სიტუაციაა, ჩემო კარგო. თქვენი აწმყო და თქვენი მომავალი. მომავალი ჩანს შვიდი. შვიდი. თითქოს თქვენ უკვე რაღაცნაირად ეგუებით ახალ ცხოვრებას. ეგუებით, დრო ყველაფრის მკურნალია. და იცით რა არის, უკვე ხედავთ თქვენ, რაც მოხდა, რა იყო ეს საერთოდ, რა ურთიერთობა იყო ეს საერთოდ და რა მოგიტანათ. რისთვის იყო ეს ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში? გესმით? აი შეკითხვები უნდა დასვათ. რისთვის იყო? მაინც ამის თქვენს თავს. რატომ იყო აი ასეთი ურთიერთობა? ის ასეთი სიყვარული, ხო? აი დაუსვით თქვენს თავს ეს შეკითხვები და აუცილებლად მიიღებთ პასუხებს. აუცილებლად. ეს იყო ის, რომ თქვენ გინდოდათ, რომ ყარებოდათ. ეს იყო ის, რომ თქვენ აღარ გინდოდათ მარტო ყოფნა. ეს იყო ის, რომ თქვენ გინდოდათ მამაკაცის მოფერება, გინდოდათ სექსი. ეს იყო კიდევ სხვადასხვა მიზეზები, მოკლედ რა. და აი ყველაფერ ამ მიზეზებზე თქვენ გექნებათ პასუხები ინდივიდუალურად ყველას და დაუსვით თქვენს თავს შეკითხვა. რატომ გინდოდათ ეს და თუ ის პიროვნება? რა იყო ეს? რა ურთიერთობა იყო და რისთვის იყავით მასთან? და ამაზე, იცით, ისეთ სერიოზულ პასუხებს მიიღებთ და ისეთი სერიოზული პასუხები მოვა თქვენთან, რომ შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც და დამშვიდდეთ. დამშვიდდეთ. ზოგი იტყვის, რომ ნეტა საერთოდ არ შევხვედროდი. რა მინდოდა? ან რა შესაყვარებელი იყო და ასე შემდეგ. მოკლედ, აღარ გავაგზელებ ასე. ეს რა ქვია, ეს არის ძალიან ინდივიდუალური ერთგვარი ტესტი, რომ თქვენს თავს ჩაუტარეთ ესეთი კითხვის ტესტი და მიიღებთ პასუხებს ამასთან დაკავშირებით. მოდით ახლა კიდევ ამოვიღოთ რამდენიმე არკანი თქვენს დასამშვიდებლად. ჯერ ისედაც ჩანს მომავალი თქვენი ძალიან მშვიდი, ძალიან კარგი. ვნახოთ.
თქვენ გეფიქრებათ კიდევ იმ ურთიერთობაზე დრო და დრო იმ ტკივილიან ურთიერთობაზე სულის ტკივილამდე რომ ჰქონდათ. კარგით, მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ კლასიკურ ტაროსაც, როგორ დაინახა, აი ეს თქვენი, როგორ იქნება თქვენი საქმე. ხო, აი აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვიღო როგორც პროგრამა თქვენთვის. თქვენი სიმშვიდე მომავალში. თქვენი სიმშვიდე მომავლის სამი არკანი, მომავლის პროგრამა. აი ნახეთ, ამას შეხედეთ. ნახეთ, როგორი მფარველი ყავთ თქვენ სამყაროს სახით, რა გაქვთ სანერვიულო? არაფერი. აი ეს პირვანდელი ენერგია გიბრუნდებათ, რომელიც თქვენ დახარჯეთ ამ ურთიერთობაში ძალიან უმოწყალოდ და შეიყვარეთ საკუთარი თავი. ხო? აუცილებლად შეიყვარეთ თავი და საკუთარ თავს ეცით პატივი და საკუთარ ენერგიებს გაუფრთხილდით. ეხლა ვნახოთ ჩვენ კლასიკურ ტაროსაც შევეკითხოთ, აბა ვნახოთ როგორ ხედავს, როგორ იქნება თქვენი საქმე. რას გვეტყვის ტარო რაიდერი, ეს არის კლასიკური ტარო, რომელიც ძალიან ბევრ შეკითხვაზე სენს პასუხებს. როგორ იქნება თქვენი საქმე? აბა ვნახოთ როგორ ხედავს ჯერ ეხლა. ეხლა როგორ ხედავს თქვენს საქმეს? პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა და ეს პიროვნება განერვიულებთ. შეიძლება ითქვას, რომ აი როგორ გითხრათ, აი ცენტრი, თქვენი ცენტრი არის ეს. აი ამის ირგვლივ ტრიალებთ, ამ პიროვნების ირგვლივ. წახვალთ, წამოხვალთ, ამაზე ფიქრობთ. წახვალთ, წამოხვალთ, ამაზე გეფიქრებათ. სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. ეხლა ამჯერად გმართავთ თქვენ ეს პიროვნება ყველანაირად. და ამასთან დაკავშირებული ცრემლი, ანუ ტარო რაიდერში ამოდის იგივე. ეხლა ამჯერად ხედავს ასეთ ინფორმაციას, რაც ამოვიდა ოშოძენ ტაროშიც. ეხლა ვნახოთ გარდამავალი პერიოდი მომავალში. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო რაიდერი ამ გარდამავალ პერიოდს. სხვათაშორის ეს кайხანი გრძელდებოდა, ეს თქვენი ურთიერთობა, ეს არის გართობა. თქვენთვის შეიძლება არ იყოს გართობა, მაგრამ მისთვის გართობა იყო. ნახოთ გარდამავალი პერიოდი, როგორ ხედავს გარდამავალ პერიოდს. ზურგშექცევით დგას პიროვნება მამაკაცი და გაგვირდებათ თქვენ რას იტყვით, რას მოიმოქმედებთ და იცით რა არის, გაგვირდებათ და რაღაცა სხვა გეგმებიც აქვს პარალელურად. შეიძლება ქონდათ კიდევაც ასეთი მომენტები, რომ წასულა დაბრუნებულა და მოკლედ ნერვებზე თამაშობს. ნახოთ გარდამავალი პერიოდი. მოკლედ ეს ნაბიჯი არისო ჭვიანური თქვენთვის. არისო ჭვიანური ნაბიჯი. Ну, გაერთეთ, შეირგეთ და გაუშვით წარსულში. ეხლა მომავალი როგორ ხედავს? Ну, მომავალს ხედავს, თქვენს ემოციებს ხედავს, რომ ძალიან დათრგუნული ხართ და გენანებათ ეს ურთიერთობა, როგორც გამოჩნდა ოშოძენ ტაროში. ეხლა მე რასაც ვაკეთებ, ეს კი არ არის კარგი, რომ მე ვადარებ ეხლა ორი დასტის ინფორმაციას. ხო, ამ პიროვნების რაღაც ესეთი ძალიან უკვე ესეთი ხასიათი ჩანს, რომ ხანდახან მესიჯსაც არ გწერთ, ან თუ დაურიკავთ არ გპასუხობთ, ან თუ გიპასუხებთ და უკმეხად გიპასუხებთ. ხო, რაღაც აი ესეთი უჟმური გახდა, უჟმური. თქვენი მომავალი. თქვენს მომავალში ნახეთ რა ჩანს, რა კარგი მომავალი გიჩანთ, თქვენ ახალი პიროვნება, სხვა პიროვნება გიჩანთ. სხვა პიროვნება, სხვა ახალი გაცნობა ჩანს. ახალი რომანი, რომელიც საერთოდ დაგავიწყებთ აი ამ ისტორიას. ამ ისტორიას საერთოდ დაგავიწყებთ. აი ეს კი არ გამოჩენილა ოშოძენ ტაროში. ოშოძენ ტაროში გამოჩნდა უბრალოდ სიმშვიდე. Ну, რაღაცა დრო გაივლის და რომ დამშვიდებით. კი ბატონ, აქაც იგივე ჩანს. თქვენი მომავალი, თქვენი დამშვიდება და ჩანს აი ნახეთ პიროვნება.
თქვენ ცხოვრებაში რაღაცა პერიოდის მერე, აი ამ დამშვიდებულ გულზე, როცა თქვენ ამ ტკივილიან განსაცდელს წარსულში გაუშვებთ, თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება ესეთი პიროვნება, რომელიც ძალიან მოგეწონებათ. თქვენ ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს. აი ნახეთ, ეს პიროვნება როგორ დაინტერესებულია თქვენ პირდაპირ, აი რასზე ამხედრებული უფლისწულივით არის რაღაცა ისეთი ძალიან ენერგიული შემდგარი პიროვნება, არ არის ეს ისეთი არასერიოზული და რამე, სერიოზული თავისი ჩანაფიქრით მოიყვის თქვენკენ მომავლიდან. ანუ ისე როგორ იქნება თქვენი საქმე ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან. აი ეს არის ახლო მომავლის პროგნოზი ტაროსგან, როგორც ოშოძენ ტაროსგან მოგაწოდეთ პროგრამა, ისე აი ეს პროგრამაც დასკრინეთ და შეინახეთ. ეს არის თქვენი მომავლის პროგნოზი. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, ჩემო კარგებო. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე ეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა, ეს ხო არ იყო პერსონალური გაშლა, ეს იყო საჯარო გაშლა. ვიდეოს ქვემოთ არის აპლიკაციები მითითებული და ჩემი ტელეფონის ნომერი. ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ თქვენსავე შეკითხვებზე ტარო. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვა. ხო, პირდაპირ ჩართვასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა. ვინაიდან ვნების კვირა იწყება ხვალიდან და ჩვენს მიერ დაანონსებული ორშაბათ დღეს 12 საათზე პირდაპირი ჩართვა კითხვა პასუხის რეჟიმში გადავა 10 დღის მერე 27-ში, 27 აპრილს 12 საათზე იქნება. ასეთნაირად მინდა პატივი ვცე აი ამ შესანიშნავ დღესასწაულებს. ტარო მაინც სხვა არის და ჩვენი რწმენა კიდე მაინც სხვა. პატივი უნდა ვცეთ ტაროსაც და ჩვენს რელიგიურ წესებსაც. ყველაფერს უნდა მივუჩინოთ თავთავისი ადგილი. ასე რომ ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ დაესწარით მრავალჯერ ბზობას, დღეს ბზობა და გისურვოთ ბედნიერებას და მრავალ აღდგომას დაგასრულოთ ღმერთმა. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ღვთისმფარველობას და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, გამოხატეთ მადლიერება. მადლობთ.